ოცნება რომ მქონდეს ბათიკები. როცა სკოლაში მივდივარ, დიდი გუბეებია ხოლმე და თოლი ჩამდის, ან წყალი ჩამდის და ფეხები მისერდება ხოლმე. კიდე მინდა მქონდეს ბოტასები, ქურთუკი მქონდეს თბილი. სკოლაში ძველი ჩათით დავდივარ, ახალი ჩათა მინდა. ხანდახან მაძლევენ ხოლმე ჩათებს, მაგრამ ეს ბოლო ხანი აღარავის აღარ მოუცი აღარაფერი. კიდე მინდა მქონდეს პლანშეტი, რადგან მოვიძიო ხოლმე სკოლის დავალებები. ჩემი საწოლი არის გატეხილი და ღამღამობით ვარდება ხოლმე და ძირს დავეცემი ხოლმე და ბევრჯერ გვერდი ცალკეებია მაგის გამო. ძალიან მინდა ორსართულიანი საწოლი, რადგან ჩემ კლასელებს აქვთ და ძალიან მომწონს. ეს პატარა ანგელოზი ცოტა ხნის წინ დაობლდა. მისი ყველაზე დიდი საყრდენი და იმედი, საყვარელი მამიკო, სამუდამოდ წაართვა ვერაგმა სიკვდილმა. კეთილო ადამიანებო, ახლა მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული, დაუფლებული გოგონას ოცნებები ასრულდება, თუ ისევ უიმედოდ შეხვდება ახალი წლის პირველ დილას. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.